სანამ ვიდეოს დავიწყებთ მეგობრებო, ჩემი პრომოკოდის ირაკლი შეტანილი სკინზე არ შეტანილ თანხას დაგერწყა 35% ზემოდან. დიდი მადლობა ყველას და შეხვდეთ უკვე ვიდეოში. Მოგესალმებით, ჩემო თქულო მაყურებლებო, დღეს ვწერავთ CS:GO-ს გიორგისთან ერთად. სამუფთან ერთად მეგობრებო. და კაროჩე ძველი აკაუნტები გვაქვს ბიჭები და მე შევიდეთ ვიღადაავთო პატივცემულა გიორგიმ. გააჟღერა. გააჟღერა ეს ინფორმაცია ბიჭები. ძველი აკაუნტები შევიდეთო. არა, მე გორდნოა სამი ყოფილი ვარ ბიჭები. შენ ეს გაჩეთერები. მაგრამ მეგობრებო, რაღაცაა. თურ პარსაობდა. რა 68 გიო. აუ, და ვირუსი მოკრას. არა, ჩეულებრი ფაქტია. ვერინა ნაის, ჩოკინა ნაის, როგორც შეგონა. კი, არა, ნამდვილად ეგრე. ჩოკინა ნაის. ეხლა უყურე მეგობრებო, როგორ უნდა ისკაუტოთ? ტესტი. როგორ უნდა ისკაუტოთ, როცა CS:GO-ს თამაშობთ? მოდი აგუსტო. ამ დროს შეიძლება თქვენ სკაუტაძეები უნდა იყოთ. მოდი აგუსტო. აცადი არ მინდა, კარგი. უყურე, აქ გაზომავთ აქ. მოწინააღმდეგეს უყურებთ. არ გამოდის მოწინააღმდეგე. ხო, გამოვიდა. გამოვიდა მოწინააღმდეგე. ჩოკინა ნაის, ვერინა ნაის, სად არის? არ გამოდის. ხო, მოწინააღმდეგე. ამასობა შეიძლება გრენეიტს მეგობრებო. აი, ეს არის ტესტი. ისვრით აქ, მეგობრებო, უნდა გაშიფტოთ უოჭველი. ირაკლი 95 დაკლებული ირაკლი პისტოლეტი ირაკა. იქა პისტოლეტი. მარცხი. წყალში. ანდარი. აგაშიბლოთ ესე. მედი. სამასუყურე ბიჭო. ნახსა, ყოი გნუბიზმი. აი ეს ხო გაშიფტოთ მეგობრებო. აი შემოხართ მე რაღაც გადაცვლილი დიდი პროს არ გითხარით რა. ხო არა. აჰა, ჩოკინა ნაის. არ და არ და. ესე მე რა ამებს, ესე იყიდით მეგობრებო, რაღაცები ინვენტარს შეივსებთ. და შევიდა შუაში იქა. მოსტერი შევიდა ყველა. მოსტერი, მოსტერი მოხოდა. მოსტერი, მან მოსტერს დალევ თან გიურის მაგის თქმა. სამი ფლეში რა მოიხედე. მოსტერი რეკლიული და გი დავაი ფლეთა. კლაჭი რა ძევა? არა, ჩაულები ეს არ მომეწონა მე შენი საქციელი. ანუ უკლაჭავ გიორგი. დასმოქი. ანუ უკლაჭერი ვარ გიო, შენია თქვა. მეგონი მონსტერშია იქა. აი ესე დახედოთ იარ აქვს, მოგწონთ არ მოგწონთ, შეაფასებთ. ნაკუთებს შეაფასოთ ამ გოგოსას. ირა ვიდრო. ვერინა ნაის, ჩოკინა ნაის და ამას ვერ გადიხართ. აი ესე ისე კლავთ მეგობრებო, სრული სრული სიფსიხეს აკეთებ მეგობრებო. ეს არის ტესტი. ტესტი როგორ უნდა ითამაშოს CS:GO. რი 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 რა გინდა გიორგი? აჰა, ბომბა საძლევ თამაშობაში გიორგი გარბის. აკეთან ეს იაფლე შეფრო წინ დამე. იდეალურია. აკეთებ გიორგი საძლევთ, მაგრამ დავაი მიდი მოკალე. მაგრამ P90 აქვს იმას და 97-ს ვაკლებ ჩვენ და არ კვდება, იმიტომ რომ ამის უკვდავი დავეთ ხო? ამასობაში ჩვენ ფული გვაქვს 3200, ხო? ამასობაში ჩვენ ფიქრობთ აქედან ასე ვათვალიერებთ და ვიღებთ გალილის მეგობრებო. აჰა, აი ესე უბრალოდ მოძრაობთ. სამი ხელი შეტანილია ძმა. არ გარაშვი ხლა. მე თუ შენ. შენ, იგია. ამასობაში ხდებით ჩვენ ჩოკინა ნაისები. მაინც ყოა ის ვიფლე შენი რა მიდის? ამასობაში გააფლეშა? თხილა თირაფი მანდარიან? დგები აქ ესე, მეგობრებო, უყურებ. ჩოკინა ნაის, ვერინა ნაის. ფლეში ისვრი ჩოკინა ნაისი. შენია იქ. არა, 28-ს ვაკლებ ჩოკინა ნაის. არა, იყო შენ, მაგრამ აღარ არის. არა, კარგად თამაშობენ ახაცე ჯორაგი. აღაროჩი მომბეს და უგამდენი მოთქმება დამთავრდა მეგობრებო. მოთმინა მომბეს და და შემოუწური ამ აღამ შენში. დავაი, მოსტერში ვარო.
Si, mă uite, da, eludi, da, gambura așa. Rașa o gând, pici o... Grenadier sole. Na vas ovaj Kiori ubrna, cingit ga. Ga uke tebe se zedač debi, se. Ne se, me go prebota ilu debi. Hma, hor hma u dobi hlaj. Aha. Tik sa, ač me ju. Flash i gijeri, ako ga ihe, vara mi nalari. Irakim. Ega je shortis, shortis flash je, ek me go prebota. Kerti tam ja še kude? Vidi, prosta ga isu lukma. Chma ur dam maša. Pa, jerti ori sam, šemo. Skalši. Tamla, čao be, pšika. Okej, šemo, šemo, šemo. Tamla sam. Ok. Aj, se htepi čok ine najse, mi je govore. Aj, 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 aj. Pa, pa tako je dojel, češ kaj. Ne, da, mi je govore. Aj, jesi. Pakiza, cnara, trbila, švida, aruda, agildi, tamo stopa. Šu ca rašao, tu agildi, psio. Gdje bi panteba. Davaj. Ეს არის CSGO-ს ერთ-ერთი ხიბლი, მეგობრებო. არ უნდა აღელეთ, არანაირად. აქ თუ აღელდით, ვსიო. სხვაც აღელდება. გამიტყუ, აი, ხედავო? სპრინ. შორტზე ერთი. Ama şu başı akdev smokes. Opa. 2 HP'ya Georgi. 2 HP'ya ranu bihar biço. Qoyla spitsa var. Sağol. Ramde, ramde dağeli. 1-1. Oda sağolmaşı. Aha, mentepshi vart megobrebo, atqop tkven mentepsha. Akedan pidulavt bronze. Ama saxate tugas ragatsa ravi. Dağate. Midixar. Esi midixar. Ხალხი ჩადიხარ? მარულებში ვარ. და დგები აი აქ. მოუ. გამორა, შაი უხეშმა? ბიჭო, 1 HP ვარ, ნუ ბო. ადენია? 1 HP ვარ მე. დაბრუნდი უკან, 1 HP ვარ. დაუბრუნდი დამწეს. Arroche ra, sago, ¿qué te cae muy bien, Giorgio? Virus y rombo, ¿cómo se va? Xenu baze, Giorgio. Che, mi gai, ni calai, ra, arroche. Aquí da, idilo. Winchesters me cobrego, smokes, da grenades. Da rashao. Agarashao, Giorgio. Ay, agarashao, agarashao. Rato rashao? Agarashao, tko, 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 tko. Rato rashao? Ama sklaut megobrebo. Grenade throwlob ese. Aravin ar ari ak. Smoke saktebt ik. Ar garashogio. Da ol informatsia seunebit ro ar garash, mara ains rashav, to nubia. Kaunda. Kosiega. Ratkomunda, ratkomunda getakhovs khuliat. Amas qvidrob, amas qvidrob. Amasobashi ra khteba. Ама сопа ще хтеба ро. Гавра шо ту ар бутан фикру бра да ибневи. Ама сопа. Ори, сами, let's go. Кай ар ра шо. Сайдзик деп. Ози ся ги чари я. А шорти. Флэши. Ра флэше би я. Бичо ой лас пицца ва. Ej, se chtu na opt. No. Samo za chvíka. Še mou vidá. Amas klaut. Amas ať klaut mi govrebo, ať je elegantura. Zalian, me govrebo. Víru sebi, ješi, ne, no, da chod se to vrát. Zalian, me govrebo, chod sa vtí rekli. Gior se unie pro snajperi, mi to sa půli a rák. A keď či, a keď čenu dropal, ka garibi půli, ja. Necháme, da. Mi to ro. Nu badziari. Шудит 4 მეგობრებო, იდეალური ხელია. Шорტი ვარ მე, шорტი ვარ, шорტი ვარ, ინფორმაციას გაწვდი. მოკლებული ვარ ინფორმაციას იაკლებ. Throwing fire. Throwing a grenade.
Jak winu wyjmiemy go prywat mają armiczny? Dała smoke jak? Mam cel jest chorobla, to dała smoke jego? Na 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 smoke się ludy biesi naglurat. To nagli jedzę fart. Ty to nie narogał łagę ty jest? Mandali? Ara? Pak hari. Ej, Juri Klausa ma sobie właśnie go robić, idea lurat. Nie ma trzeba jedzie tu nie dojdzie. Co jsi se zgadal, kde jsi se vyrábil, že? Můj dobrý vůdce, když jsi předtím hrál, nebyl jsi? Kio, zjistil jsi tvůj smok Klaus? Jehla, jít kde? Jím se zgadal, jít seba, okros bu. Okros bu. Bohat je chovára. A jsi idiot, že jsme ukšíme govore, bože. A jsi mě govore, idiot, že jsi Egypt. Arun da agildet, ama sobaši, arun da agildet. Moige, bitom arafi ar moxtara, chore bashi ra, moige ra moxtara. Arun da agildet. Ama sobaši, na dagem shtevot megobrobot, kena like-ebt da komentarebt, aziarebt, didi madroba qvelas. Chao chao. Nakhondis.